წნეხის ქვეშ ოცნებამ. მეც შეიძლება. ხო, ამ წნეხის ქვეშ ოცნებამ უკან დაიხია, მაგრამ რა თქმა უნდა, არასაკმარისად. სამ პუნქტზე პრეზიდენტ მიშელის მიერ წარმოგვიდგენილი გეგმიდან რო შეჯერდა პოზიციები, ეგ გასაგებია, მაგრამ არის ორი პუნქტი, რაზეც ჯერ შეჯერებული არ არის. ეს არის პოლიტპატრულების განთავისუფლება და ჩვენ რომ ნახოთ, რომ ისინი არიან თავისუფლები და პოლიტიკური დევნა შეწყდა და ამაზე საერთოდ აღარ თქვია და ბუნდოვანი იყო ბატონი თალაკვაძე და ადამიანელ არჩევნებზე. აქ მან დაუშვა პირველად შესაძლებლობა, რომ ადამიანელ არჩევნებზე უნდა შევთანხმდეთ, ოღონდ რაც გაუგებარი, ბუნდოვანი და აბსოლუტ არალოგიკური ტესტი ახსენა 40%-ის აღების მართული პარტიის მხრიდან. ჩვენ გვაქვს მყარი პოზიცია, უნდა ან პირდაპირ ადამიანელ არჩევნებზე შევთანხმდეთ, ან უყოს პლებისციტი, სადაც უმრავლესობა წყვეტს, იყოს თუ არა ადამიანელი არჩევნები და არა 40%-ის 60%-ის წინააღმდეგ. რა ლოგიკაა იმაში, რომ 40%-ის პოზიცია ზლევდეს 60%-ის პოზიციას იმაზე, ვადამდელი არჩევნები ჩატარდება თუ არა. მაგრამ სამ პუნქტზე თუ შეჯერებულად ჩავთვლით ვითარებას, ახლა ორ მთავარ პუნქტზე უნდა შევჯერდეთ და ბოლომდე გონს უნდა მოვიდეს ივანიშვილი და მისი გარემოცვალება.